Կիդև էրտխել մոգեսալնովիտ քրոնիկա գանագրձովս պիրդապեր էթերջի մուշավաս։ Ամծոտեպշի ծենտրալ ուրսա արջևնոք ոմիսիաշի մորիգի գանցխադեպա կեցտեպա չույն ծեսկոս պիրդապեր էթերջի ուրդավտ։ Իդև էրտխել մոգես ալմավիտ։ Ձարմոգ իտգենտ ինպորմացիաս ամոնգչվլթա ակտիվովի շեսախեպ թորմետի սահատիս մտգոմարելովիտ։ Ամդրո իսատույս ամոնգչվլթա ակտիվովամ շիատ գինա տխութմետիմ թելի Աղնիշնուն մոնացենց թուշեվա դարեպտ որիատաս ծամետից լիս պրեզիդենտից արջևնեպիս թորմետ սահատիան մոնացենց ամոնգչվելթա ակտիվովամ մաշին շիատգինա չույդմետիմ թելի թխութմետի միասետի � Իդև էրտխել շվախսենև արջևնեպշի չարտուլ խոլամ խարես, ռոմ սա արջևնուկ անոմդեպլովիս թանախված, դղես կենչիս խրի շենոբաշի իգրձալեպա ագիտացիա։ Ասև է ագրձալուլիած ինասա արջևնով պասիանի դա ու պասո ռեկլամիս գանթավսեպա տելևիզիասա դա ռադիոշի։ Ամաս գարդա դղես սաղամոս ռուասա աթամդե իգրձալեպա արջևնևթան դակավշիրեպուլի սազոգադոյեպրիվի ազրիս գամոգ իտխույ շետեկեպիս գամակվեղնեպաց։ Ասև է գագացնովտ ծեսկոշի շեմոսու ինպորմացիաս մցիր է պրոցեդուրուլի խասիատիս խարվեզեպի շեսախել։ Ախալգազդա յուրիստա ասոցիացիամ ծեսկոս միած ոդա ինպորմացիա, ռում նաձալադևիս նոմեր սամոցտամետոտխմետ Կադամոց մեպի շետեգատ աղնիշնուլի դադաստ ուրդադա սավունը Սարչոնու կոմիսիամ դատ ով է բինա առավուպլեպա մոսիլ պիրս Սարչոնու ուբանի։ Ախմետիս ոլգշի խոլա Սարչոնու ուբանի գաղսնիլիա դա չվողուլեպրի միմ Հոլո դանարջեն էպտան ուամինդովիսադա դակետ իլիք զեպիս գամո։ Ես իղո չարտված ձեսկոտան թորմատի սատիս մոնացեմպիտ ակտիվով բարիս տխութմատի մտելի ոտխմությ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  Սուրաբիշուրի Սարչոն ուբանձեշվուլ էպտան էրտատ գամուցխատ դա իսից գայուլիս խոյալա պրոցեդուրաս դա դա ապիքսիր էպ սակութար արջամաս։ Սանան պրեզիդենտ ոպիս դամուկի դեպելի կանդիտատի սաճիրո պրոցեդուրեպս գադիս իմիստույցրոմ սակութարի արջովանի դա ապիքսիրոս մեկ, իդև էրտխլ չէ գխսենև ծենտրալուրիս արջովանով կոմիսիիս բոլում ունեցեմեպս Ես արիս անիսիս մեոտխի Սարչոնը ուգիս մեսամը Սարչոնը ուբանիս ադեց դամուկի դեպելի կանդիդատի Սալոմը զուրաբիշտույլի ակենտեպս սակութար արջևանց։ Համեր եպտի տուշելի բան։
Арчевани გააკეთებული, ახლა მედიის წარმომადგენლებთან იქნება მცირე კომენტარი. Შემდეგ რაც სალომე ზურაბიშვილი დატოვებს უშუალოდ საარჩევნო უბანს, უბნის გარეთ უკვე მედიისთვის გაკეთდება განცხადება. Მე ახლა შეგახსენებთ, რომ ქვეყნის მასშტაბით 3703 საარჩევნო უბანი არის. ხმის მიცემის პროცესი დაიწყო დილის 8 საათზე. Ამ დროისთვის ცესკოს მონაცემებით სერიოზული დარღვევები არ ფიქსირდება, მხოლოდ პროცედურულ დარღვევებზე ამახვილებს ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაცია ყურადღებას. გარკვეული შენიშვნები აქვს არასამთავრობო ორგანიზაციასაც, დაწერილია საჩივრები, თუმცა ძირითადი ნაწილიც ამ შემთხვევაში პროცედურულ დარღვევებზე მოდის. მთელი დღის განმავლობაში განცხადებები, შეფასებები გაკეთდა ასევე პოლიტიკურ პარტიებში საპრეზიდენტო კანდიდატებს. მადლობა, დიდი მადლობა. Შემიძლია ხმა არ ამაქვს, აღარ ამაქვს. დიდი მადლობა ყველას. უკაცრავად რომ გალოდიდე. დღეს მე მივეცი ხმა დამშვიდებულ, გაერთიანებულ, სამართლიან, დემოკრატიულ საქართველოს. მე იმედი მაქვს, რომ ამ ქვეყანაში სიძულვილი ზრო დასრულდა და ჩვენ გადავალთ. Თუ არ ჩაწიერეთ, მაშინ მიკროფონები ჩანს. დღეს არის პირველი ტური და ამ საღამოსვე გავიგებთ ამომრჩეველმა რა გადაწყვიტა და მე ამომრჩევლის გადაწყვეტილებას პატივს ყოველ შემთხვევაში. მეორე ამომრჩევლის მოლოდინი მაქვს. Სალომე ზურაბიშვილმა გააკეთა უკვე საკუთარი არჩევანი პრეზიდენტის დამოუკიდებელი კანდიდატი მესამე საარჩევნო უბანზე შვილებთან ერთად მივიდა. ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტობის კანდიდატმა გრიგოლ ვაშაძემ საკუთარი არჩევანი ქუთაისში 22 უბანზე გააკეთა. მან ამომრჩეველს აქტიურობისკენ მოუწოდა და თქვა, რომ გამარჯვებას ელოდება, თუმცა პირველ ტურში თუ მეორეში ამას ხალხი გადაწყვეტს. გრიგოლ ვაშაძე ქუთაისში გასულ წელს მერის არჩევნების დროს ჩაეწერა. აქტიობა რამდენად მე ვიცი, ასე ვთქვათ, ნორმალური არის, მაგრამ კიდე მინდა თქვენის მეშვეობით ჩვენ ამომრჩეველს მივმართო. ძალიან გთხოვთ, ძალიან გთხოვთ, გადადეთ ყველა საქმე და მობრძანდით არჩევნებზე, იმიტომ რომ საქართველოს და თქვენი შვილების და შვილიშვილების მომავალს ირჩევთ. ეს აუცილებელი არის, იმიტომ რომ თქვენი კონსტიტუციური უფლება და კონსტიტუციური ვალდებულება. რაც შეეხება გაერთიანებულ ოპოზიციას, ჩვენ ამარჩენებს ვიგებთ, ამითი არის გამოწვეული ხელისუფლების ისტერიკა. დღეს 25 საპრეზიდენტო კანდიდატი ეტაპურად აკეთებს საკუთარ არჩევანს. საარჩევნო უბანზე ხმის მისაცემად მივიდა დავით უსუფაშვილი. მან საკუთარი ხმა ფანას კერტელის ქუჩაზე მდებარე 54 საარჩევნო უბანზე დააფიქსირა. დავით უსუფაშვილმა ხმა ქვეყნის განვითარებას მისცა. არჩევანი ქართველმა ხალხმა უნდა გააკეთოს. მე გავაკეთე არჩევანი, მაგრამ ეს არ მნიშვნელოვანი, უფრო მნიშვნელოვანია ქართველი ხალხი და არჩევანს გააკეთებს. კიდევ ვიმეორებ, მე მოხარული ვარ, რომ
ქართველ ხალხს მივეცი არჩევანის საშუალება. დანარჩენს დღეს აღამოს ნახავთ და იმედი მაქვს, რომ ნახავთ იმ შედეგებს, რომელიც ქვეყანას წინ წაიყვანს და ქვეყანას არ შეიყვანს რაიმე ტიპის ჭიხში. თავისუფლებას მისცა ხმა ზურაბ ჯაფარიძემ გირჩის საპრეზიდენტო კანდიდატი ვაკის პარკთან მდებარე 59 საარჩევნო უბანზე მივიდა და საკუთარი არჩევანი დააფიქსირა. საარჩევნო უბანზე მივიდა ევროპული საქართველოს კანდიდატი დავით ბაქრაძის განცხადებით ხმა ქვეყნის განვითარებას მისცა. საპრეზიდენტო კანდიდატი ამბობს, რომ მეორე ტურის გამართვის ალბათობა დიდია, ამასთან ბაქრაძის აზრით საქართველოს პირდაპირი წესით არჩეული პრეზიდენტი სჭირდება. საზოგადოებას ნამდვილად ჭირდება ცვლილებები, საზოგადოებას ჭირდება უკეთესი და საიმედო ხვალინდელი დღე და რაც თავარია ჭირდება, რომ საქართველოს მომავალი იყოს მშვიდობიანი და ყოველგვარი დაპირისპირების გარეშე. მაღალი ალბათობა არსებობს ძალიან მეორე ტურის. მიგვაჩნია, რომ საქართველოს ჭირდება პირდაპირ არჩეული პრეზიდენტი, რომელიც ანგარიშვალდებული იქნება მოსახლეობასთან, რომელიც გაითვალისწინებს იმ განწყობას და მოლოდინებს, რაც მოსახლეობას აქვს. დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებების ოფისის სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელი საარჩევნო პროცესის მიმდინარეობას თბილისის მესამე უბანზე გაეცნო. ელჩმა გერტ ჰინრიხ არენცმა არჩევნების დღეს დემოკრატიული ინსტიტუტებისა და ადამიანის უფლებების ოფისის საქმიანობაზე ისაუბრა. მას პროცესი არ შეუფასებია. საერთაშორისო სადამკვირვებლები, რომლებიც საქართველოში მიმდინარე საპრეზიდენტო არჩევნებს აკურდებიან, ორშაბათს 29 ოქტომბერს არჩევნების დასრულების შემდეგ წარადგენენ კენენ წინასწარ მოხსენებას. არჩევნები უნდა ჩატარდეს საერთაშორისო ინსტრუმენტების და კანონმდებლობის გათვალისწინებით, რადგან საქართველო გახლავთ ეუთოს წევრი და იზიარებს იმ პრინციპებს, რასაც თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ჰქვია. პროცესები უნდა ეყრდნობოდეს აგრეთვე საქართველოს კანონმდებლობას და ვხედავთ, რომ არჩევნები ამ პრინციპების მიხედვით მიდის. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის წარმომადგენლები საარჩევნო პროცესს 22 საარჩევნო უბანზე დააკვირდნენ კრისტიან ვიგენისგან და მარგარეტ სედერფელდის განცხადებით. მნიშვნელოვანია, რომ არჩევნებამ შვიდ ვითარებაში ჩაიაროს. მათი თქმით, ქვეყანაში მიმდინარე საპრეზიდენტო არჩევნებს სხვა უბნებზეც დააკვირდებიან და საკუთარ შემაჯამებელ განცხადებას მოგვიანებით გააკეთებენ. საქართველოს საპრეზიდენტო არჩევნების მიმართ მაღალი ინტერესია, სწორედ ამიტომ ვიმყოფებით აქ. სურს დავაკვირდეთ პროცესს. მოგეხსენებათ, საკონსტიტუციო ცვლილებების შედეგად მომდევნო პრეზიდენტის არჩევის წესი იცვლება. აქ არიან წარმოდგენილები ეუთოს დამკვირვებლები. ჩვენი მუშაობის ფარგლებში გამოვკითხეთ, როგორც რიგითი მოქალაქეები, ისე ადგილობრივი დამკვირვებლები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები. ასევე ვესაუბრეთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრებს. დავინტერესდით, როგორია ამ მრჩევლების აქტივობა. რა თქმა უნდა, აუცილებლად შევამოწმებთ, რამდენად გამჭვირვალედ მიმდინარეობს ხმის მიცემისა და ბიულეტენების დათვლის პროცესი. ამ არჩევნების მიმართ საერთაშორისო საზოგადოების ინტერესი ძალიან მაღალია. მინდა აღვნიშნო, რომ ამჯერად ეუთოს მისიიდან ყველაზე ბევრი დამკვირვებელი აკვირდება პროცესს. ჩვენ გვიმყოფებით, რომ ქართულ ხალხს ჩვენი სოლიდარობა გამოუცხადოთ. გსურს დავრწმუნდეთ, რომ არჩევნები არის თავისუფალი, გამჭვირვალე და სამართლიანი. ობიექტურად შევაფასებთ საარჩევნო პროცესს და დასკვნას ხვალინდელ პრესკონფერენციაზე წარმოვადგენთ. ვიმედოვნებთ, რომ ეს არჩევნები იქნება მშვიდობიანი. ქართული ხალხი შეძლებს დააფიქსიროს საკუთარი არჩევანი და არჩევნების საბოლოო შედეგები თანხვედრაში იქნება ამ მრჩევლის პოზიციასთან. 12 საათისთვის 30 საჩივარი დაწერა არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანმა არჩევნებმა. ორგანიზაციის თავმჯდომარე მიხეილ ბენიძე ამბობს, რომ დაფიქსირდა ამ მრჩევლზე სავარაუდო ზემოქმედების მცდელობა. პარტიის აქტივისტები და კოორდინატორები უბნების მიმდებარე ტერიტორიაზე არიან შეკრებილები. მისივე თქმით, საგარეჯოში დაფიქსირდა დამკვირვებელზე სავარაუდო ზეწოლა. მიხეილ ბენიძე მისაუბრა დამკვირვებლების უფლებების შეზღუდვაზე, ასევე წილისყრის პროცედურისა და მარკირების წესის დარღვევაზე. განვითარების და დემოკრატიის ცენტრის სადამკვირვებლო მისიის ხელმძღვანელმა ქეთევან ჩაჩავამაც შეაფასა არჩევნების მიმდინარეობის პროცესი. მან ძირითადად პროცედურული ხასიათის დარღვევებზე გაამახვილა ყურადღება.
Сам чем твоеваши, то ничего не организации, там были соответствующие сгуда, канунит минича были уклеба мосиле, бискан хорциеле ба. Кердзот изни, сме хуте сарченоуки, сме ори сарченоу базе. Армия с администрацией окмистуис, потос кадагеби суплеба. А себе дафиксирда эрти шем твоева, нино цминде, соцдамеексе сарченоу базе, эсари сопели ора джалари. Садат комиссии с цевризган, ромелици хоэртиани национальну надмадзрау бисмир данишнули комиссии с цеври, адгили конда. Ჩვენი დამკვირვებლისათვის კანონით მინიჭებული უფლებამოსილების შეზღუდვას. Აგიტაციის წარმოების ორი შემთხვევა გვაქვს დაფიქსირებული ახალქალაქის 42 საარჩევნო უბანზე და მარნეულის 59 საარჩევნო უბანზე. Ორივე შემთხვევა უკავშირდება აგიტაციის ფაქტს პრეზიდენტობის ერთ-ერთი კანდიდატის, კერძოდ სალომე ზურაბიშვილის სასარგებლოდ. Ახალქალაქის 42 საარჩევნო უბანზე უბნის შესასვლელთან სააგიტაციო მასალით იმყოფებოდნენ შესაბამისი კანდიდატის მხარდამჭერი აქტივისტები. Და ეს ინციდენტი აღმოიფხვრა ჩვენი დამკვირვებლის სიტყვიერი მოთხოვნის საფუძველზე. Რამდენიმე შემთხვევაში დაფიქსირდა დამკვირვებლების ხელის შეშლის ფაქტები, ერთ შემთხვევაში ადგილი ჰქონდა დამკვირვებელზე ზეწოლის მცდელობას. Უბნების უმრავლესობაზე უბნის გახსნისა და მოწყობის პროცესი მნიშვნელოვანი დარღვევების გარეშე წარიმართა, მაგრამ ცალკეულ უბნებზე ადგილი ჰქონდა წილისყრისა და დოკუმენტების წარმოების წესის დარღვევებს. სოფელ ცოდნისკარის მცხოვრებლები ნუნუ ჯორჯაძე და თედო ხაჩიაშვილი, რომელთა ოჯახის წევრები სამხედრო მოსამსახურეები არიან, სავარაუდოდ ქართული ოცნების კოორდინატორებს ნანო ლომიძესა და ია ჯოხაძეს ზეწოლაში ადანაშაულებენ. ჯორჯაძე ამბობს, რომ ლომიძე და ჯოხაძე მათ ოჯახში მივიდნენ და მოსთხოვეს ხმა სალომე ზურაბიშვილისთვის მიეცათ. წინააღმდეგ შემთხვევაში მის სამხედრო მოსამსახურე შვილს პრობლემები შეექმნებოდა. საკმარისია ბიულეტენში მკაფიოდ გამოიკვეთოს სასურველი კანდიდატის მხარდაჭერა. შესაბამისად, თუ ამომრჩეველს კონკრეტული ფორმით სთხოვენ გააკეთოს არჩევანი და ფოტო გადაუღოს, ამომრჩეველს შეუძლია შემდგომ გადახაზოს იძულებით გაკეთებული მონიშნა, ან გადახაზოს ყველა კანდიდატი და შემოხაზოს მისთვის სასურველი კანდიდატის ნომერი. კანჭისხის პროცესი მიმდინარეობს მშვიდ და ორგანიზებულ გარემოში, თუმცა ჩვენი სადამკვირვებლო მისიის მიერ უბნის გახსნისა და კანჭისხის პროცედურების დაწყების პერიოდში დაფიქსირდა რიგი მცირე ხასიათის პროცედურული ხარვეზები. Მინდა გამოყო წილისყრის პროცესის არათანმიმდევრული განხორციელება და ასევე აღნიშნოთ საარჩევნო ადმინისტრაციის წევრების მხრიდან წილისყრაში მონაწილეობაზე უარის შემთხვევები, რომელიც არის საარჩევნო კოდექსის დარღვევა და შესაბამისად ველით, რომ ოლქისგან იქნება შესაბამისი რეაგირება. Საარჩევნო დოკუმენტაციის არასათანადო წარმოების ფაქტების დაფიქსირდა, განსაკუთრებით საკონტროლო ფურცელთან დაკავშირებით იყო რამოდენიმე ტიპის გაუგებრობა, რომელიც ჩვენი დამკვირვებლების მიერ იქნა დაფიქსირებული და ასევე მინდა აღნიშნო მცირე ინციდენტი, რომელიც ჩვენი დამკვირვებლების უბანზე დაშვება, განსაკუთრებით სპეცუბანზე დაშვების პროცესს მოჰყვა, თუმცა საარჩევნო ადმინისტრაციის შემდგომი ინსტანციების ჩარევის შემდეგ გამოიფხრა აღნიშნული ფაქტი. მთლიანობაში ამ ეტაპისთვის პროცესი მიმდინარეობს მშვიდ გარემოში. Ჩვენს მიერ დაფიქსირდა 50-მდე წრული და შედარებით სერიოზული დარღვევა. ჩვენ ამ დროისთვის გვაქვს დაწერილი 4 საჩივარი. ყველაზე მნიშვნელოვანი დარღვევა უკავშირდება არჩევნების სავარაუდო გაყალბებას. ზუგდიდის 67 საარჩევნო ოლქის 94 საარჩევნო უბანზე ჩვენმა დამკვირვებელმა დააფიქსირა, რომ ერთ-ერთმა კომისიის წევრმა ჩაყარა კონვერტები ყუთში. Პროტესტის გამოხატვის შემდეგ კომისიის თავმჯდომარემ სთხოვა და ასევე სალომე ზურაბიშვილის წარმომადგენელმა სთხოვა ჩვენს დამკვირვებელს, რომ თვალი დაეხუჭა ამ ყველაფერზე და არ დაეწერა საჩივარი. ჩვენ მოუწოდებთ სამართალდამცა ორგანოებს დაინტერესდნენ ამ ფაქტით, რადგანაც ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. ჩვენ ვითხოვთ ამ უბნის შედეგების ბათილად ცნობას. ამომრჩევლის სავარაუდო მოსყიდვა. Გურჯაანის საარჩევნო ოლქის მეორე საარჩევნო უბანზე ერთ-ერთ ამომრჩეველს გარეთ გაყვა სადამკვირვებლო ორგანიზაცია საქართველოს ერთიანი ახალგაზრდათა კავშირის წარმომადგენელი და მას გადასცა თანხა. ესეც არის სამართალდამცავი ორგანოების შესწავლის საგანი. აგიტაციის წესებისა და ფარულობის დარღვევა, ხმის მიცემის ფარულობის დარღვევა, გურჯაანის საარჩევნო ოლქის 25 საარჩევნო უბანზე ერთ-ერთმა კომისიის წევრმა კაბინის გარეთ მისცა ხმა და ესეც არის საარჩევნო კანონმდებლობის დარღვევა.
ნაციონალური მოძრაობის ინფორმაციით ამ დროისთვის 660 მეტი დარღვევა დაფიქსირებული. გიორგი ვაშაძის თქმით, ხელისუფლება ეგრეთწოდებული კარუსელის დატრიალებას ცდილობს. ვაშაძემ ფაქტის დამადასტურებელი ვიდეო მასალებიც წარადგინა, რომელიც მისი თქმით სხვადასხვა უბანზე მოიპოვეს მოქალაქეებმა და შემდეგ მათ ვებგვერდზე ატვირთეს. გრიგოლ ვაშაძის შტაბის ხელმძღვანელი მართველ გუნდს დროული რეაგირებისკენ მოუწოდებს. განსაკუთრებით გამოიკვეთეს შემდეგი: პირდაპირ აღმოჩენის მოსყიდვა, მანქანის ნომრები გვაქვს დაფიქსირებული, დარღვევების მეორე კატეგორიას, ეს არის კარუსელები, რომელსაც ცდილობს რომ დაატრიალოს ქართული ოცნება. ამ ქალბატონს აქვს ბიულეტენი გამოტანილი საარჩევნო უბნიდან და როცა მივიდნენ და ეკითხებიან სადმე გაქვს ბიულეტენი, ამბობს რომ ჩემი შვილისთვის მიმაქვს. მარნეულის საოლქოში მუდმივმოქმედი კომისიის წევრი ირაკლი კვარაცხელია უბანზე შევიდა მარკირები, თვითონ შევიდა უკვე მარკირებული და თვითონ პირადად არის კარუსელში ჩართული. ყველა დარღვევაზე ამ 615 უკვე 620 ფაქტი რაც არის აღრიცხული, არის შესაბამისი ფოტო, ვიდეო, აუდიო მასალა. 12 საათის მონაცემებზე ისაუბრა ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე მამუკა მდინარაძე. ამბობს, რომ ბათუმში ნაციონალური მოძრაობის აქტივისტები სხვადასხვა ჯგუფს ფიზიკური ძალადობისკენ და შეურაცხყოფისკენ მოუწოდებენ. მისივე თქმით, კომისიის წევრებს ნაციონალური მოძრაობიდან დავალებული აქვთ, რომ რაც შეიძლება მეტი საჩივარი დაწერონ დარღვევების არარსებობის შემთხვევაშიც კი. მამუკა მდინარაძემ ყურადღება გამოხლა სოციალურ ქსელში გავრცელებულ ცრუ ინფორმაციებზე. ბათუმში დაფიქსირდა შემთხვევა, სადაც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ჯელალ ქიქავა ურეკავს ზონდერ ჯგუფებს და მოუწოდებს მათ ფიზიკური ძალადობისკენ და პროვოკაციისკენ. არსებობს შესაბამისი ვიდეო მასალაც. მოგვიანებით აღნიშნულმა პიროვნებამ ბათუმის მეცხრე უბანზე ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა ჩვენ მხარდამჭერ ქალბატონს. მეორე შემთხვევა ზუგდიდში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი მურთაზო დელავა ხედავთ, რომ ტელეკამერების წინ ხევს სააგიტაციო მასალას და ამას ხსნის იმით, რომ თითქოს უბნის შიგნით არის ეს მასალა, რეალურად არის უბნის გარეთ განთავსებული და არჩევნების დღესაც გარეთ, უბნის გარეთ არ იგრძალება აგიტაცია. მესამე, როგორც ნახეთ, ევროპული საქართველოს წარმომადგენლები გამოისარჩნენ ტელეკომპანია რუსთავიორს იმ მოტივით, რომ არჩევნების დღეს საარჩევნო უბნის გარეთ აგიტაცია დაშვებულია, თუმცა ისინი შეგნებულად გვერდს უვლიან მთავარს. მოქმედი კანონმდებლობით არჩევნების დღეს აგრძელულია მასმედიის საშუალებით საარჩევნო თემატიკასთან დაკავშირებული რეკლამირება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ გუშინ რუსთავი ორი მიუხედავად საარჩევნო დღის დადგომისა 12 საათის შემდეგ აგრძელებდა ანტირეკლამას, ცილისწამებას და შეურაცხყოფას ჩვენი მხარდაჭერილი კანდიდატის მიმართ. მეოთხე, ნაციონალური მოძრაობის წევრები, წელდება ინფორმაცია და ეს არის დადასტურებული ინფორმაცია, ღია დავალებენ თავიანთ წარმომადგენლებს, რომ ნებისმიერ შემთხვევაში იქნება თუ არა დარღვევები საარჩევნო უბნებზე დაწერონ მაქსიმალურად ბევრი საჩივარი. მეხუთე, ასევე მინდა სოციალური ქსელებით გავრცელებულ სხვადასხვა ყალბ ინფორმაციებს გამოეხმაურო. თითქოს სალომე ზურაბიშვილმა გააკეთა განცხადებები აფხაზეთზე, მეგრელებზე, სარალიძეზე და ასე შემდეგ, რაც არის აბსოლუტური სიცრუე. მივიღე ასევე ერთი ინფორმაცია, რომ ასევე ევროპული საქართველოს წარმომადგენლები გამოეხმარნენ საარჩევნო დარღვევებთან დაკავშირებულ ჩვენ ბრიფინგს. მათ ურჩევ, რომ წაიკითხონ 61 მუხლი, სადაც ყველა მონაწილე, ყველა წევრი საარჩევნო უბანზე კომისიისა ვალდებულია მიიღოს მონაწილეობა კენჭისყრაში. ეს არ არის მათი უფლება, ეს არის მათი ვალდებულება და ეს მათ არ გააკეთეს. ასეთი იყო ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები. თვალი ადევნეთ ახალ ამბებს იმედი ნიუსში ზედა და დაელოდეთ ქრონიკას ორზე. ნახვამდის.